ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის სოციალური კამპანია საქართველოს 7 ქალაქში ერთდროულად გაიმართა. კამპანიას ლოზუნგით „არა ძალადობას" ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები შეუერთდნენ. აქციამ მსვლელობა უნივერსიტეტის ეზოდან დაიწყო და ბულვარის მთავარ შესასვლელთან დასრულდა. როგორც სტუდენტები ამბობენ, აქცია მიზნად ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლას და საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას ისახავს. მსვლელობის დროს სტუდენტებმა მოქალაქეებს მხარდაჭერისკენ და აქტიურობისკენ მოუწოდეს. დღესვე სტუდენტებმა საინფორმაციო სტიკერებიც დაარიგეს. ჩვენ სტუდენტები ვგმობთ ძალადობას, საქართველოში არსებულ ძალადობას და გამოვდივართ მის წინააღმდეგ. ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს ძალადობა რაღაცნაირად შევამსუბუქოთ და აღმოვფრათ. დღესდღეობით ძალიან აქტუალურია ქალთა ძალადობა და ზოგადად ძალადობა. ჩვენ ამ აქციით გვინდა ვუთხრათ არა ძალადობას და ბსუ სტუდენტები ვუერთდებით საქართველოს მასშტაბით გამართულ აქციებს ძალადობის წინააღმდეგ.